გამარჯობა. ამ ვიდეოში გესაუბრებით როგორ გავარჩიო წყარო. ეს ვიდეო განსაკუთრებით გამოადგებათ იმათ, ვინც მაინდამაინც მაღალ შედეგზე ვერ არჩევს წყაროს, არ აქვს სწრაფი და კონცენტრირებული აზროვნება, რომ ძალიან ადვილად მოახერხოს ერთი-ორი წაკითხვით წყაროს ყველა მნიშვნელოვანი მოვლენის გააზრება და დამახსოვრება. ამიტომ ასეთ შემთხვევაში უნდა გამოიყენოთ კალამი, შავი ფურცელი და ყველაფერი ჩაინიშნოთ. გააზრებით გაარჩიოთ ყოველი წინადადება, ყოველი აბზაცი, უგეშინია დრო ყველაფრისთვის გვეყოფა. 30-35 წუთი ძალიან კარგი დრო იქნება, თუ წყაროში დავხარჯავთ, რადგან 2 საათი სრულიად საკმარისია დარჩენილი ეროვნულების დარჩენილი დავალებების გასაკეთებლად. როგორც შევხედავთ, საკმაოდ დიდი წყარო არის, თუმცა ფიქრობ, გავყვეთ და ნახოთ დრო რამდენი გვეყოფა. ფიქრობ, საკმარისად დრო გვექნება. პირველ რიგში, არავითარ შემთხვევაში არ ვიწყებთ კითხვებით ძებნას, კითხვების წაკითხვას, რადგან მერე აუცილებლად გაგვექცევა თვალი და დავიწყებთ კითხვების პასუხების ძებნას, რა შემთხვევაში და შეიძლება ზოგიერთმა კითხვამ ძალიან დაგვაბნიო, ზოგიერთ კითხვაზე ორ ადგილას მოგვიწიოს ერთი კითხვით პასუხის გაცემა და მე ან პირიქით ერთი პასუხის ორ კითხვაზე მორგება და მოკლედ ძალიან აგვერევა სიტუაცია და ძალიან ბევრ დროს მოგთხოვს, ბევრჯერ მოგვიწევს გადაკითხვა, ასე შემდეგ ბოლო-ბოლო შეიძლება ძალიან დაბალი შედეგიც მივიღოთ და ძალიან ბევრი დროც დავკარგოთ. დავიწყოთ პირველ რიგში ახლა. შევეცადოთ, რომ ყველა ობიექტი, პიროვნება, მათი თანამდებობები, ისინი რაც იქნება, უნდა მოინიშნოთ ყველაფერი. დავიწყოთ პირველი წინადადება. დარიოსი სპარსელთა დიდი მეფე შურისგები წყურველით იყო სავსე. ამიტომ ბრძანა, შეეკრიბა ჯარები და ურჩი ბერძნული პოლისების დასასჯელად წასულიყო. ესე იგი, რას გვეუბნება ეს წინადადება? ნახსენები მოინიშნოთ. დარიოსი სპარსეთის მეფის ეპოქა არის, დარიოსის, მას სულ შური იძიოს ბერძნებზე. შემდეგი აბზაცი: სპარსელებმა რომ ხელს იგდეს ერეტრია, დახვეს იქ რამდენიმე დღე, შემდეგ გაცურეს ატიკის ქვეყნისკენ, დიდად ჩქარობდნენ, რადგან ფიქრობდნენ, რომ იმასვე უზამდნენ ათენელებს, რაც უყვეს ერეტრიერებს. ათენელებმა ეს რომ შეიტყვეს, გაეშურეს, თვითონაც მიხვდათ ისინი 10 დამთავრს, რომელთა შორის მეათე იყო მილტიადესი, რომელიც ხალხის მიერ არჩეული დააყენეს ათენელთა ერთ-ერთ მხედართავრად. ესე იგი, რას გვეუბნება ახლა? სპარსელებმა ერთ-ერთი ბერძნული ქალაქი ერეტრია გაუნადგურებიათ, შემდეგ წავიდნენ ატინის ქვეყნისკენ, ათენისკენ. ანუ ეს ვიცით ალბათ, რომ ატიკა ათენის ქვეყანაა. ათენელებს ყოლიათ 10 სარდალი, მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული ჩანს მილტიადესი. ეს ყველაფერი უნდა ჩავიწეროთ, რომ მერე ძებნა არ მოგვიწიოს ამის შესახებ, ვინ არის მილტიადესი და ნებისმიერ რაიმეზე წინასწარ შეიძლება იყოს კითხვა. ასე რომ არავითარ შემთხვევაში კითხვები არ დავიწყოთ. ყველაფრისთვის რომ შეიძლება იმაზე ბევრად მეტი კითხვისთვის მომემზადოთ ჩვენ, მაგრამ თავი ეს არის. თავი არ დაგვაკდეს თორემ. ბევრი არასდროს არ არის. შემდეგი წინადადება. პირველად, როდესაც ჯერ კიდევ ქალაქში იყვნენ, ხედავ თავრემა სპარტაში მაცნეთ ათენელი ფილიპიდესი, რომელიც საერთოდ მალემსრბოლი იყო და ამ საქმიანობას ეწეოდა. ესე იგი, ათენელებმაო, ხედავ თავრემაო, სპარტაში, სპარტა ბერძნული ქალაქია ვიცით, ათენის კონკურენტი, ძლიერ ქალაქი, გაგზავნესო ფილიპიდესიო, მოინიშნოთ ესეც, სპარტასთან დაკავშირება ათენის, დახმარების თხოვნა, გაგზავნეს ფილიპიდეს, რომელიც მალემსრბოლი იყო. მალემსრბოლი ნიშნავს, ვიცით ალბათ, ფოსტა ლიონს, ხო? ფოსტას ამბავის მიმტანს, ესე იგი, სწრაფად დარბოდა, ამბავი მიქონდა. ესე ჩავინიშნოთ, რომ სადმე კითხვა რო იყოს, თქვა, ვინ იყო მალემსრბოლი, ვის დაუკავშირდნენ დახმარების სათხოვნა. ახლა გავაგრძელებთ. ათენელთა ქალაქიდან გამოსული ფილიპიდესი მეორე დღესვე სპარტაში მივიდა. ნუ აქ ახალია და არაფერია. მივიდა სპარტაში და მის მართველებს უთხრა: ლაკედემონელებო, ათენელები გთხოვენ თქვენ დაეხმაროთ და არ დაუშვათ ის, რომ ელინთა უძველესი ქალაქი ბარბაროსთა მონობაში ჩავარდეს. ესე იგი, სპარტელებს მიმართა ლაკედემონელებო. გამოდის ესეც მოვინიშნოთ, ათენელები სპარტელებს მიმართავდნენ როგორც ლაკედემონელებს. ნუ იმის გამო, რომ ლაკონია იყო ახალ, ლაკონიკას მხარეში მდებარეობდა ქალაქი სპარტა, ხო?
Barbarosebi, vici, Joel Berznevi, Ushoelepsa se uzahia, da, se ghe unebianom, Eline, vici, tu Berznevi, ce nu e zahitor, mi se tau, stau, Berznevi, Eline, se zahia, dremde, da, cu egana zelata, sovici, te, Ushoeleps, Barbarosebi, se zahte, da, unebianom, arda ușotul, spartele boro, Eline, ta, este tu, Joel, scala, ki vano, ateni, gulis, hohova, șavardes. Radgan Eritrea უკვე დამორჩილებულია, ელადა ამჟამად ერთი მნიშვნელოვანი ქალაქი თუ უკვე ღარიბია. Ესე იგი ელადა ნუ საბერძნეთ ვერეტრია ხო დაიკარგავ ხო ნუ შემცირდა გაღარიბდა ერთი ქალაქით ხო ეს იგულისხმება ერეტრია გამარჯვებ განადგურებას სპარსელების მიერ. Მან გადასცა სპარტელებს რაც ნაბრძანები ჰქონდა ხოლო სპარტელებმა გადაწყვიტეს დახმარებოდნენ ათენელებს. Anu da e tachmes, martelevi, magram, matarșezlut, mașina, șesrulebinat, gadat, scotileba, radganarum, dudat, canonis, darveva. S-a interesat, mașin tvis, mecred, reidga, holombat, kves, romger, vergamulen, tavisik, vernidan, radgan, tvare, ger, savse, arariso. Ai ca varpietrum, ciavicero, teseț, spartelev, sconia, taset, canoni, radu verda e hmare, noroi, oskit, hoahlak. Unde da tu ara dachmare vata, tu ara rado vei da echmare. Cu atat se dici tu așe cu tăho, nici cu nici cu zile urat ca va câte tăcaru tăse ho, am gătit rabit. Asupra ei kneba, ca nu ni condatrom, își nim xolut sau sem tu ara ibze ibrzodne. Ai, cerie, sau sem tu ara ara rizodam do vei ibrzolet. Rutsa ca sau sem va vei tamort. Atla ca câte bine mas mai. Heracles cealași, Heracles bitiur gbil. Ho să merzenti erterti adgili, o Heracles ceara. Ercu, atenilebtan șvelelat, ucleblă muvid, ucleblă muvid, plateelebi, plateelebi, tavisinebi, tu cu morcilebne, atenilebs, da, atenilebs, madgamo, beuri, japa, condat, gaceuli. Este că atenilebs, mardu, mai înțar darcine. Erterti kalaki, platea daehmara, rato daehmara, tavisinebi, te morcile, atgan atenilebs, beuri, japa, este că adre, beuri, daehmara, biatro, orice patra kalaki, o platea, este roițodet. Beotis Pharashi, Atikis Mezubel Pharashi, Central Saberzneci, Tasikatsi Matkamuk, Zavnes Rogorts, Squad Gilas Herodote Mogit Hropsan, Sanu, Lateile Vidae Hmare, Romelic, Tauisi Nebi, Tradgan Atene Lebs, Beuri Japa Kondat Gatsehul. Hrga Vagdzelu, ce mdegi abzaci, Atene Lebs, Atene Lebs, Hedar Tavart, Azri Gai, Uert, Nacil, Zarsur, Dabrzola, Miore, Nacil, Kimom, Hrei, Kobrzolisa, Anu, atim cădar tavare, ho, gabda, ho, ce-a vițere, ce-a vițere, anu, i-cum i-u țerot, hut sur zombi, hut sara. Gamar džueba, mazrta, șori, zuare sad, sisken i hrebota, e se ghi. Erterti, azri, amat șori, istoricos, azri, ti-o uare, si, magram, geru, eu, hlebu, ta hai, mă vini și tot, da, erterti, uazi, escina de deba, mă vini și tot, na hot, ca vargiu, ta hai, ahteba, uare. Mașinii cu metertmete hmosanic, romelic, kenchis, critic, arceuli, atenelta, polemarcosat. Zogadat, atenelebi, pentru că în aceste situații, at pharet, opoda, atenis, ahemzipo, at pilet, ce să vam zati, tavar sardali, titom pharet, titom dret, titom tavar sardali, sardulob da holme, atenși aset cesigo, dar atgana aset dros. Hedar Taurebi, Ireb Denga, da, scot de la Scrisumrole, sunt Tomi, da, scot Anda, scot Resio, Matas Chemdek, dar Albato, mai mi-s hoicorom, ce să m-am zăt hut, să dam tare, am zis, tu, Hovel, tu, si, ce de, bole Marcosat, Erterta Damian, sau nu, ca dam scot, ih mi-s uplevis, conet, Rumel, care s-a zis, da, i cerda, ce să m-am zăt cu hut, să imas mi-i Ireb Denga, mi-e gata, scot ele. Am centrat și, gorțhedat, Eci gata, nu, că dar tot Tana Barich Mahkonda, es Polemarcos, o Kalimakos. Esegi, Kavarkuet, Chavicerot, es Tamate, Vitihmi Suplevis, Konek. Aci, Polemarcos, eres Kalimakos, Roșe, Kutaski, Vitihmi. Mastan, Miuda, Miltia de Sida, Utrais, Miltia de Zemot, Hugoaxov, Sarve, este Tertim Tavar Sardal. Kalimakos, Atenele, Miudi de Sis, Aptris, Inașet Gana. Tu isi dai morcilne, Sparsele, Psurgia, Tshadia, Ramu, Elit Mas. Mat, tu ce îmi scarez da aici, ce ni s-am șoblut, au eu spalic nevada, ce ni calaki piruel, gahte ba el a dis calakta șoris, da mașin, da autove, ce ni s-a șahem mogoneva, sa da mienta polu, cu ala mumdevno taubas, am sakve, zgadat, cu ta șenzia, da mugi de buli. Ce ni atim creier da tauris azri, gai o tuar vibrzolet, didi ganhet kileba, ce am avardeva, da șian zgrev, atenelta gonebas.
მათ სპარსელთა მომხრეება დაქცევს, ხოლო თუ ჩვენ მანამ დავესხით თავს, სანამ ათენელთა შორს თავსი ჩვენს გაახეთქილება, მაშინ ღმერთები სამართლიანობას გამოიჩენენ და ჩვენ შევძლებთ ბრძოლაში გამარჯვებას. ესე იგი, გამოდის, ну ეს მოვინიშნოთ მოკლედ მილტიადესი რასეულობა კალიმაქოს რო ეს არგუმენტებში შესაძლოა სადვე გამოგვადგეს კითხვებში. ესე იგი, მოკლედ ამ ტექსტიდან ვიგებთ რომ მილტიადესი ომის მომხრეა. 5-5-ზე ხო არის და რადგან მილტიადესი ცდილობს დაითანხმოს ომზე, გამოდის რომ ზევით აზრთა უარესისკენ იხრებოდაო. როგორ ჩანს, რადგან კალიმაქოს დარწმუნება ჭირდება, კალიმაქოსი ზავის მომხრეა. შესაბამისად, დიდი ალბათობა რომ 6-5-ზე ათენელებმა ომიოზე უარი თქვა და უმრა დაემორჩილო ბერძნებს. შესაბამისად, გამოდის რომ უარესისკენ იხრებოდა ისტორიკოსის აზრით არის უარესი დაზავება, ანუ ჰეროდოტე ომის მომხრე ყოფილა, რადგან მისთვის თავისუფლებისათვის ბრძოლა უფრო ღირებულია ვიდრე დამონება. ზოგადად აი ისედაც რომ გავიაზროთ ახლა ჩვენ, რატო იყო ბერძნები, ზოგადად ათენელები ნამდვილი მომაცი ხალხი იყო, მაგრამ პრობლემა იყო რა? აი რაც არის თანამედროვე სიტუაცია, შენ პატარა საქართველო რო ეშინია რუსეთთან ომი, რადგან ის ძალიან დიდია. სპარსეთი მაშინ იყო წარმოუდგენლად დიდი ქვეყანა, უზარმაზარი ქვეყანა, აქემენიდთა სპარსეთი. ატიკა კი მასთან ერთი წერტილი იყო ფაქტობრივად და ამიტომ იყო რომ ათენელთა ნაწილი ფიქრობდა რომ იქნებ დამორჩილებით, იქნებ ერი გადავარჩინოთ, თორემ შეიძლება სულ გავანადგუროთ. ამიტომ იყო თორემ ლაჩრებია, რაზდროს არ ყოფილან ათენელები. გავაგრძელოთ. ასე ელაპარაკა მილტიადესი კალიმაქოს და მიიმხრო კიდეც და როდესაც ამათ დაჯგუფებას მიემატა პოლემარქოსი სხვა, გადაწყდა შებრძოლება. ანუ ომი გადაწყვიტეს ათენელებმა. მილტიადესმა ბრძოლა მანამდე არ დაიწყო, ვიდრე მისი მხედართმთავრობის რიგი არ მოვიდა. აი აქ აგვაქვს ეს სწორედ ეს პასუხი, წინასწარ გითხარით. ათენელებს ათი მხედართმთავარი იყო და კენჯისხრით გამოდიოდა რიგრიგობით. ერთი დღე იყო თითო სარდალი, რადგან მილტიადესი ყველაზე გამოცდილი სარდალი იყო მანამდე თავისი გავლენით ისარგებლა, მეტყვეს კალიმაქოსი გადაომბირებული ყავდა, რომ სანამ თვითონ მისი რიგი არ მოვიდა, ისე შეტევაზე არ გადავიდნენ. ხლა უშუალოდ ბრძოლის პერიპეტიებს. ათენელები ამგვარად იყვნენ საბრძოლოდ მოწყობილნი. მარჯვენა ფლანგს წინამძღოლობდა კალიმაქოს პოლემარქოსი და მას მისდევდნენ ერთმანეთის მიყოლებით სხვა რაზმები. ესენი ჩავინიშნოთ მაინც, რომ იყოს კითხვებში, ვინ იყო მარჯვენა ფლანგზე ბერძნების არდალი, კალიმაქოს პოლემარქოსი. თავთავიანთი რიგის მიხედვით, როდესაც ათენელები დაეწყვნენ საომრად და მათ ლაშქარი გაუსწორდა სპარსელთა ლაშქარს, მიშუა ნაწილში წყობრი შეთხელებული იყო და ჯარი ყველაზე მეტად ამ ადგილას მოისუსტებდა. ორთავე ფრთაგი ძლიერი იყო, ანუ ათენელებს ჰქონიათ სპეციალურად შუაგული შეთხელებული, ცოტა არმია ყავდა, შესაძლოა სუსტი იყო, ფრთებზე ყავდათ, ესე გაძლიერებულად ძირითადად ძალები ფრთებზე ყავდათ. ნუ ეს სპეციალური ფანდი იყო, რაც ბრძოლაში გამოჩნდა სწორედ წყობრების სიმრავლის შედეგად, ანუ იქ ბევრი ჯარები ყავდათ თო ფლანგებზე. როგორც კი მოეწყვნენ და შეხედა დაგვრდებ სხვერ შეწირვამას კარგი ნიშნები უჩვენა, ათენელები დაიძრნენ და სირბილით მიაშურეს ბარბაროსებს. ანუ სხვერფშეწირვა ჩაატარეს და შესაბამისად ხომ სხვერფშეწირვა ნიშნავს იმას, რომ ეს ისედაც ვიცით, ხა ძველ ათენში წარმართები იყო, მრავალღმერთიანობა იყო, ხო? სხვერფშეწირვაც იმის დამადასტურებელი იყო, რომ წარმართო ხა ნამდვილ რელიგიებში, ისლამში, ქრისტიანობაში, იუდაიზმში სხვერფშეწირვა არ არსებობს. ეს იყო ძველი წარმართული სარწმუნოება. ისე როგორც აი სამსხვერფლოებს რო უცდია, რადგან ამ აგების და რჩევებს დაინგეს რო ელოდებიან, ესეც წარმართულ სარწმუნოების მაჩვენებელია, ხო? მანძილი ამ ორ ბანაკს შორის 8 სტადიონზე ნაკლები არისო. ანუ საზომი ერთეული გვხვდება, სტადიონი ზოგადად დაახლოებით 178 მეტრს უდრიდა. ანუ ჩავინიშნოთ ესეც, ბერძული საზომი ერთეული სტადიონია აქ ნახსენები, რომ შევხვდეს კითხვებში. სპარსელებმა რო დაინახეს სირბილით მომავალი მტერი, მოემზადნენ მათ შესახვედრად და თან იფიქრეს ათენელები სულ გაგიჟებულანო. ხო, ვერ მოელოდნენ, ახლა როგორ შეიძლება ესე კილომეტრ ნახევარი სირბილი, აი წარმოიდგინეთ ათენელი ჰოპლიტი, ქვეითები იყვნენ, ხო, გავიხსენოთ, რკინის აბჯარში ჩასმული, რკინის შეიარაღება შუბი,
ხმალია შემდეგ და კილომეტრახევარ სიუბლი ძალიან განსაცლის მე მომარც ხო მაგრამ მე დავფიქრეთ რატო გააკეთეს ესენი ენგენმა გაგიჟებულიანო კაც როდესაც დაინახე რომ ისე ანასერი ცირეწყვანი სირბილით მოეშურებიან ამათკენ ისე რომ შეხედეთ არც მხედრობა ყავთ არც შვილდოს ნებიო აი რატომ ორბოდენ ათენელები ესე იგი, როდესაც ისტორიკოსი ამბობს, რომ ათენელებს სპარტასელებთან განსხვავებითო, ესე იგი, ასე გამოდის, არც ხედრობა ყავთ, არც შვილდოსნებიო, ეს იმას ნიშნავს, რომ სპარსელებს ესენი ყავს. აი რატომ ირბოდეს, ზოგადად ძველ პერიოდში, ვიდრე ცეცასწორილი იარაღი შემოვიდოდა, ძირითადად ბრძოლის წინ, სანამ ხელდახელ შევიდოდნენ მეტოქეები ერთმანეთთან, როგორც წესი ეს ვიცით ალბათ დაიწყებოდა მშვილდების როლა. როცა გამოილეოდა მშვილდები ან შეთხელდებოდა, შემდეგ მერ გადავიდოდნენ ხელდახელ შეტევაზე. ბერძნებს ეს არ ყავდათ, ამიტომ წარმოიდგინეთ ხა ისინი ნელად ენერგიის დაზოგვაზე წასული იყვნენ, რაც ერთი შეხედვით ლოგიკური იქნებოდა, ნელ-ნელა რო წასულიყო რამ კილომეტრ ნახევარზე, რადგან სპარსელებს ჰქონდა მშვილდები, რამდენ გაცილებით ბევრს მოკლავდნენ მაშინ თუ ბერძნები ნელაივლიდნენ თუ ბერძნები სწრაფად 5 წუთში თუ დაფარავდნენ ამ თქვა სიტყვაზე 1 კილომეტრ ნახევარიან იმას თუ ნახევარ საათი თუ ივლიდნენ ნელ-ნელა, ხო? რა თქმა უნდა, აი ამიტომ იყო რომ ბერძნები, ხო? ლოგიკურად ამიტომ იქნებოდა რომ ისინი სირბილით გაიქცნენ ამისკენ. ხოლო ამასობაში ათენელები ყველანი ერთად ეკვეთენ ბარბაროს მართლა რომ ღირსეულად იბრძოდნენ. ჩვენთვის ცნობილ ელინთა შორის პირველად სწორედ მათ შეუტიეს მტეს სირბილით. აი რა უცნაური რაღაცა ინფორმაცია გვაქვს, ჩავინიშნოთ ესეც. ეროდოტეს ცნობს წყაროსობით ათენელები პირველები იყვნენ ელინთა შორის, ვინც მტეს სირბილით შეუტიეს. აქამდე კი ელინებს მიდიელთა მხოლოდ სპარსეთის გაგონებაც კი მიდიელთა მხოლოდ სახელის გაგონებაც კი შიშის არ სცემდა. Ну მიდიელებს სპარსელები ეძახიან, ხა მიდიელები ერთ-ერთი მიდია სპარსეთის სამეფო იყო, ვიცით ხო ეს კიროსი პირველად მიდია დაიპყრო სპარსეთ მიდიის სამეფო, მიდიელები სპარსელებს შემდეგ ლიტარულ ერათ ასევე ითვლებოდნენ აქემენიდების იმპერიაში და ძალიან ხშირად ბერძენი ისტორიკოსები სპარსელს ბედებს ან მიდიელებს უწოდებენ, ეს გასაკვირი არ არის. ბრძოლა დიდხანს გასტანა, ბანაკის შუაგულში ბარბაროსებმა გაიგმარჯვეს, გარღვიეს მოწინააღმდეგეს რიგები და მისდიეს შიგნით ხმელეთისკენ. აი, ხოლო ორივე ფრთაზე გამარჯვება ათენელებმა და ლატენელებმა მიაღწიეს. რატომ გაიმარჯვეს? ხო, ესე იგი, შუაგულში როგორც მოსალოდნელი იყო, აი, ჩავწერეთ ჩვენ ზემოთ რომ შუაგული სპეციალურად ქონდათო შეთხელებული ათენელებსო. გარღვეს და ფლანგები ყავდათ გაძლიერებული, ესე იგი ფრთებზე გამარჯვეს ათენელებმა და პლატეელებმა, შუაში სპარსელებმა გამარჯვებულებმა ბარბაროსთა ნაწილი გააქციეს. ანუ მერე ალყაში მოაქციეს ახლა ინგენმა ათენელებმა პლატეებმა ბარბაროსთა ნაწილი გააქციეს, ხოლო თვითონ შეერთეს ორივე ფრთა და შეებრძოლეს ბანაკის შუაგულის გამრღვევთ ისე რომ ამ ბრძოლაში გამარჯვეს ათენელებმა. სიგ თავისი ფლანგები გააქციეს სპარსელებს, მერე შეერთეს ძალებს და შუაგულში გამარჯვებულ სპარსელებს მოაქციეს ალყაში და იგიც დაამარცხესო. გაქცეულ სპარსელებს მისდიეს შეხავდნენ ვიდრე არ მიაღწიეს ზღვამდე, სადაც მოითხოვეს ცესხლი და თავს ესხმოდნენ ხომალდებს. აი, ესე იგი ზღვამდე მისდიეს მტერსო, მერე ცესხლი აიღესო და ცესხლით მისდევდნენ ხომალდებსო, რათა დაეწოთო ეს დეტალები ჩავინიშნოთ. ახლა უცებ გადავიაროთ კითხვები, ჩვენი ესე იგი ჩამოწერილი შპარგალკა გვერდით დავიდოთ და ვიყოთ. თქვენი აზრით რატომ არ სურდა ომის დაწყება ათენელთა მხედართმთავრების ნაწილს? Ну ეს გითხართ კიდევაც, ხო ლოგიკური პასუხი ხო, როცა იცი საკითხი დიდი ათენი ეშინოდათ, რომ ომის შემთხვევაში სპარსეთი სრულიად გაანადგურებდა პატარა საბერძნეთს, ხო? როგორ გესმით, გამოთქვა გამარჯვება ამ აზრთა შორის უარესისკენ იხრდებოდაო. გავარჩიეთ ეს უკვე, გავარკვიეთ რომ უარესისკენ იხრებოდა, ისტორიკოსი გულისხმობს იმას, რომ უმეტესობას ომი არ სურდა, რადგან შეიძლება სპარსეთის რა არგუმენტებით ცდილობდა მილტიადეს კალიმაქოსის დაღოლიებას. აი, ზემოთ არგუმენტებს ამოვიწევთ, როდესაც მილტიადე უნებრო ერთ ქალაქი უკვე განადგურებულია, ჩვენцо
tu daumorcil de bătoi soșe, angreu s-o atenel ta goneba s-o dait scaba și daume bio da veres parcele vi dau imune bune da ascende. Rangamo tu viu me tau spalda, el a dat șoris biroli ca la chiuic nebit. Rangamo i țom scobri și agur sparsel de gamar džeba. Ai, romovice retic, romovice retrom, și agur specialul at gatele bule condat, banagio. Sunt specialul at anu, atenel lepso ima. Scaros mi-a dat vini, rașii, ratele, biroele, biscopta și dar evito. Ai, romovice ret, atenele bia lui Enil tan șoris, berzen tan șoris, biroele biucnena, romle, sirbil, viordan ders, ho? Sarus მიხედვით ვინ იყვნენ მათენელთა მოკავშირეები ამ ბრძოლაში და რით არის ახსნილ მათიას გადაწყვეტილი აი რო ჩავიწერეთ პლატეელები ხო იყვნენ რადგან ათენელებს შაფა ქონდათ მაღაზეო ათენელთა მოკავშირეებიო თქვენი აზრით რაში დაშჭირდა ცეცხლი მებრძოლებსო აი სულ ბოლოს აგერ ცეცხლი მოითხოვეს ზღვამდე რომ მისდიეს და ხომალდების დასაწვავად ვინ იყო სპარსელთა ბრძანებელი ამ დროს და რომელი საუკუნის მოვლენა წარმოდგენილი წყაროშიო აი სულ თავში რომ მოვიდ ჩავიწერე დარიოსის პარსელთა მეფეო შურის ძიება სურდაო ნუ ეს 490 წლის ბარათონის ბრძოლა მეხუთე საუკუნის როგორ გასმის სიტყვები ელაზა ამჟამად ერთი ქალაქით უფრო ღარიბიაო აი რომ მოუთხრობს იქ ათენიო ეს იქ დამალული ცარებს ერეტრია რო განადგურდაო და ერთი მილტიადესი რო ყვება tu ești miltiadesi arqueba, spartalebs ro eubneba, ai is Filipidesi, malems boli, erti khalaki Eritrea ganadgurebule, ai esi gulisqveba, ro Eritrea uqe damorchilebule qavda spartalebs da shesabamisad eladashi ertit naglebi tavisqvali khalaki iqo. Miate tsqaros dashaghel rapaktebi utides berzemshi tsarmartul rtsmena tsar tsarmartuli khonishnas tsqerpse tsirvas. მისნების რჩევებს რო როდესაც სავსე მთვარი არა გაქვთო და ასე შემდეგ წინასწარმეტყველებს მაგების და მარჩიელებს გამოყენებას შესაბამისად ეს წარმართულის ნიშნავს ეს ყველა ფაქტებს მოვიყვათ წყაროს მიხედვით ვის უწოდებდნენ ათენელები ლაკედემონელებს აი ზემოთ რო ჩავიწერეთ ემა რო უთხრა ლაკედემონელებო სპარტელებს რომ მიმართა ფილიპიდესმა მალემსბოლმა როდესაც ის დაყოლებას რო ცდილობდა სპარსელებს ათენზე დასამარებლად შენი აზრით ბერძენი ბერძენმა ჰოპლიტებმა სირბილით რატომ ბერძენი ჰოპლიტები სირბილით რატომ გაეშურნენ სპარსელებისკენ ეს ხომ ბრძოლის წინ მათ დაღლას გამოიწვევდა ეს აგიხსენით წესით ამას თქვენც უნდა მიხვდარიყავით ხო ეს დეტალი ასე დეტალებს მიაქციოთ ყოველთვის ყურადღება რომელი საუკუნეა რომელი პერიოდია როგორ არის საბრძოლო ტექნიკა და ამ შემდეგ რაღაც ინფორმაცია განსაკუთრებით უნდა ვიცოდეთ ხო ეს როდეს იმის გამო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ რადგან შვილდები იყო შილდოსნები იყო და სპეციალურად ხას გასმულია ხო ეს ტერი ადგილი რომ ბერძნებს არ ჰქონდათ რომ შვილდიო და ცხენოსნები შვილდი რადგან ხო ესე მეტოქეს ყავდა და მათ შეეძლო უამრავი ადამიანი ბერძნებს შორის მოეკლა სანამ ისინი ნელად უწავიდოდნენ გაივლიდნენ იმ სწორედ იმ სტადიონს საზომ ერთეულს რომელიც იყო მათ შორის დაშორებული კარგი ასე უნდა გაგვერჩიე ეს წყარო მადლობა ყურადღებისთვის